მამის ლოცვა შულთა თვისთათვის. უფალო ღმერთო მაცხოვარო ჩვენო, შემოქმედო და ამბადებელო ყოველთა არსთაო, რომელმან მიუწვდომელი თამაცხოვრებითა შენითა შექმე კაცი განსასრულებლად ყოვლისა ქმნილებისა შენისა და დაადგინე იგი მეუფე და მცველა და გამგებლად მისა, სახედ მეუფებისა შენისა და მსგავსება ეს სიტყვიერებასა და გონიერებასა და ნების თავისუფლებასა თანასიყვარულთაცა განასრულე, შვილთა მისთა მიმართ ბუნებითა დანერგულისა მის შორის, გმადლობ რამე თუ მეცა ცოდვილი და უხმარი მონაი შენი სახელი. ღირს მყავ მადლსა შვილიერებისასა და გამოუთქმელსა სიტკბოებასა მისსა შეიწირე ვედრება იესე ჩემი და შეიწყალენ შვილნი ჩემნი სახელები მათი. და დაიცვენ და დაიფარენ იგინი ღმერთო მადლითა შენითა, განანათლენ გულნი და გონებანი მათნი. ნათლითა მეცნიერებისა შენისა ითა შეუნდვენ და მიუტევენ და ახოცენ ყოველნი შეცოდებანი მათნი, ნებსითნი და უნებლიეთნი იხსნენ იგინი მზაკვარებისაგან საეშმაკოისა, განარინენ ყოვლისაგან ბოროტისა და ანგელოზნი ნათლისანი დაადგინენ მარჯვენით მათსა, ცველა ცხოვრებისა მათისა და მარადის უძღოდემად გზათა ჭეშმარიტებისათა, აღსრულება წმიდათა მცნებათა შენთა სიწმინდითა და კეთილითა მოქალაქობითა აღავს ცხოვრება იმათი და გარე შეზღუდენ იგინი ყოველთა ხილულთა და უხილავთა მტერთაგან, უვნებლად დაიცვენ განსასწველთა შინა და გარე წარაქციენ მათგან ყოველივე აღძვრა იმ ბოროტისაი, მოყვარენი და მეგობარნი განუმრავლენ, ხოლო მოძვლენ იმათნი სირცხვილე ულხვენ, მომადლენ კეთილგონიერება იმ მშვიდობაი, სულგრძელებაი და სიმდაბლე, განამრავლენ და გარდահმატენ სულიერი და ხორციანი მძალნი მათი გონებისა სიწმინდე და სიფრთხილე, წარმართენ გულსმოდგინებით სწავლა და საქმედ განწესებულსა მათ და ყოველსა საქმესა, განკურნენ სულიერთა და ხორციელთა სნეულებათაგან და ვიდრე აღსასრულად მდე კეთილად განაგე, ყოველივე ცხოვრება იმათი გინა თუ ქალწულებითი, გინა თუ ჯულიერად ქორწინებითი და ტყითა კეთილითა აღსებულნი, ღირს ხვენ მიმთხვევა ზეთსაცა კეთილთა შენთა რაითა დაუცხრომელად აღმოსთქვამდნენ დიდებასა და მადლობასა შენ და შემოქმედისა და მწყალობელისა მათისა, ხოლო ჩობილისა საყვარელისა ძისა შენისა თანა, ყოვლად წმიდით და სახიერით და ცხოველს ყოფილი ცურით შენ აც და მარადის და ყოველთა დაუსრულებელთა საუკუნეთა უკუნისამდე. ამინ.